ჟურნალისტიკის სახით. Მე მისი წამყვანი ვარ, პოლიტიკის მეცნიერება დოქტორი ვახტანგ მაისაია, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის, ვარშავის უნივერსიტეტის პროფესორი. Da, როგორც ყოველთვის, ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემას, რომელიც შეეხება იმ გეოპოლიტიკურ პროცესებს, რომლებიც ადგილი ჰქონდა წინა კვირას და პრინციპში ალბათ ბოლო ორი კვირის განმავლობაში. Და რა თქმა უნდა, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დახუნძლული იყო ეს პერიოდი იმ საერთაშორისო ურთიერთობებისა და უსაფრთხოების მოვლენების სახით, რომლებსაც საკმაოდ სერიოზული გავლენა ჰქონდა მსოფლიო გეოპოლიტიკურ მოვლენებზე, პროცესებზე. Da, și să vă amisat, promosați pe de-a pe ასევე კავშირი საქართველოს stănați, trebuie să amazesc cu câteva ce s-a contat aluri, să cot s-a interesat o interpretație, da, comentarii de bicioane, stumri sahid, am să merg mă gândesc, am gândit când. Da, trebuie să regurs ce ni formati, gada să ne formati toale ține, mi-a dat gagas not, odată ce ți-i dat, da, minșunovani, geopoliticul, bolele bis. Am მოკლე ანალიზი და წარმოჩენა, რომელსაც დიდი გავლენა იქონია საერთაშორისო ურთიერთობებზე. Ნუ, რა თქმა უნდა, პირველი ესეთ მნიშვნელოვანი მომენტი არის სტამბულში მიღწეული საკმაოდ ისტორიული შეთანხმება, რომელიც პირდაპირ უკავშირდება გლობალურ დონეზე სასოსათო უსაფრთხოების პირობების გამტკიცებას და შესაბამისად გლობალური შიმშილის თავიდან დაღწევის მომენტს და ეს ეხება უკრაინასა და რუსეთს შორის არაპირდაპირ მაგრამ უშუალოდ ორი საკმაოდ სერიოზული მედიატორი მიერ მიღწეული შეთანხმების მიღწევას, რომელიც ითვალისწინებს უკრაინული ხორბლის გატანას საერთაშორისო ბაზრზე. Საუბარია დაახლოებით 50 მილიონ ტონა ხორბლის გატანაზე, რომელიც უნდა უზრუნველყო მხარეებმა. Მინდა გითხრათ, რომ ამ სხვადასხვა ამის შესახებ მინდა მოლაპარაკება ჩვენს ერთ-ერთ გადაცემაში ქონდა საკმაოდ დეტალურად საუბარი. Da, ჩვენ კიდევაც გავაკეთეთ პროგნოზი, რომ ამ შეთანხმება იქნებოდა მიღწეული, ეს იმ პერიოდში, როდესაც ამ თემაზე საერთოდ ხარები არ საუბრობდნენ, და ეს იყო ერთგვარი კულუარული მოლაპარაკების თემა და ჩვენ ექსკლუზიურად გავაჟღერეთ აღნიშნული ინფორმაცია და მივაწოდეთ ჩვენს ტელემაყურებელს სამოცდა კავშირებსა და აი ჩვენი პროგნოზი კვლავ ასე ვქოთ ასრულდა და ნუ ყოველ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ ხარეებმა მიაღწიეს შეთანხმება, საინტერესო მომენტი ის არის, რომ ხარებმა მიაღწიეს საკმაოდ საინტერესო ფორმით. Ჯერ იყო და უკრაინის წარმომადგენელმა, ასე ვქო, გაეროს გენერალურ დივიზიონსა და თურქეთის პრეზიდენტთან ერთად მოაწერა ცალკე ხელშეკრულებას და შემდგომში უკვე რუსეთის თავდაცვის მინისტრი სერგეი შოიგუ ჩავიდა სტამბულში და იქ მოაწერა თავის თურქ კოლეგასა და გაეროს წარმომადგენელს შორის ცალკე ხელშეკრულებას. Da, ეს გამოდის, რომ უკრაინამ და რუსეთმა მიაღწიეს არაპირდაპირ ფაქტიურად შეთანხმებას, ეგრეთ წოდებული ხორბლის ასე ვქოთ, ხორბლის კონტრაქტთან დაკავშირებით და მინდა აი ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენო და დეტალურად ვასნობო ამ შეთანხმების უკვე კონკრეტული პუნქტები. Რა თქმა უნდა, შეთანხმება მოიცავს უკრაინული ხორბლის გატანას შავი ზღვის აკვატორიის მეშვეობით. Da, sami portidan, ეს არის ოდესა, ჩერნომორსკი და იუჟნის პორტებიდან და ამ შეთანხმების ვადა არის 120 დღე და რომელიც შემდგომში კიდე გაგრძელდეს მხარეების შეთანხმების საფუძველზე. Სამწუხაროდ შეთანხმება არ ითვალისწინებს პორტების განაღმის სამუშაოებს და მოხდება უბრალოდ ასე ვქოთ უსაფრთხო ფარვატერების მეშვეობით გემების გაყვანა და უშუალოდ შესაბამის ადგილის მართულებით. Ამავე დროს შეთანხმება არ ითვალისწინებს სამხედრო გემების თანხლებას და სამხედრო გემებით დაუშვათ იმ სავაჭრო გემების გაცილებას, რომლებიც გაიტანენ უკრაინულ ხორბალს. Ამავე დროს სტამბულში შეიქმნება ერთიანი საკოორდინაციო ცენტრი, ესაა რუსეთის, თურქეთისა და უკრაინის მონაწილეობით, რომლებიც შეეცდებიან დაარეგულირონ ყველა ის უთანხმოება და ყველა ის მე ვიტყოდი ინციდენტები, რომლებიც შეიძლება შეიქმნას ამ გემების გატარებასთან დაკავშირებით. Ამავე დროს ის გემები, რომლებიც შემოვლენ და უკრაინის პორტებში, გაივლიან შესაბამის შემოწმებას, სავარაუდოდ ალბათ თურქეთის სამხედრო საზღვაო ძალებისა და გაეროს წარმომადგენლების უშუალოდ მონაწილეობით, რომლებიცაც დაუშვათ რომ მოხდეს დაუშვათ იგივე იარაღის და სხვა ტიპის ასე ვქოთ ნივთების შემოწმებასთან დაკავშირებით. Ამავე დროს მოხდება სრულ მასშტაბიანი, იგივე თუნდაც
გემების გადაადგილება, ასე თქვათ, უკრაინის პორტებში და მათ არავინ არ შეუშვით ხელს და ეს გაგრძელება რამდენიმე კვირების განმავლობაში. Da, și să vă amintesc, mi-a găsit hotrom, ASV, Calke, Shetahmeba, Gaprunda, Rusetis Federației, Armagensada, Gairos, General Diman Shoris, Memorandum, Urtet Gagavis, Memorandum, Shetka, Romelic, Situalistine, Sasekuat, Rusuli, producții, Sada, Sasuki, Mineralebis, Soplio, Pazrebze, Sheoperkel, Mitsodebas, Imis Gamurum, Amanar Gamuicio, Shemgumshi, Ascult sasursato, crizisi, soplio doneze. Rogor smogă să ne bate și atac pe ba tot tușele baciun piruali surati, romelic asahaus am și atac pe bis se cuat pact, ako aris se stava misa trom, am și atac pe hel să țere în Ucraina, se da Gairos, da Turketis, se cuat Republicis, Hemdonelebi, nu Tarmagenlebi, am și atac pe Erdogan, ușual, Chairto, am procesi. Da, ce să vă amisat, este asta ca storit, am mai uitat de proces. Da, e ce tahva, sa cum seriozul, sa cum nici nu lovania, imitorom, am ce tahva, mi s-a putut zoze, horțil de ba, storit, i problemi smo goreba, romelic, șeleba, șecneli, opilico, soplio, doneze, sau baria, sa s-a usat, o sartu ebi, smartulebita, imedierom, soplio, kada urceba, im șimșil, romelic, prognozireba, svara odobnen, gairos, sa s-a usat, organizații წარმომადგენლები და ასე ვთქვათ სხვადასხვა ქვეყნის ლიდერები და საექსპერტო წრის წარმომადგენლები და ეს პრობლემა იქნება დაძლეული. Თუმცა გამინაგიდათ რომ რუსეთი როგორც ყოველთვის არის მსაკვარი ასე ვთქვათ აქტორი და მან სწორედ ამ შეთანხმების პარალელურად განახორციელა ოდესის პორტის ბარბაროსული დაბომბვა. Რა თქმა უნდა ეს კიდევ ერთხელ ავითარებს როგორ Și asulet Rusetii tavis mier dadebul khelshe kvoleba shetakhvebas es sakesaobris tema da kidev ertkhel tsarmoachina tavisi krelama tavisi barbarosuli sakhe. Nu es faktia chven ara ertkhel gvinakhia tu rogor asulet da rusul mkhare tavis valdebulebas igive chvens mimartebashi igive abkhazetis konflikti avigot igive avigot 2018 qlis agvistos omis moulenebi da shesabamisat shors tsaslan amdat adardakhvchirdeba. Ეს, მაგრამ ამის მიუხედავად ეს მაინც არის საკმაოდ დადებითი პოზიტიური ნაბიჯი და იმედია რომ ხო შემთხვევაში ეს იქნება ერთგვარი პრელუდია უკრაინაში ომის დასრულებისათვის, რომელიც იმედია რომ მალე დასრულდება, ანუ დასრულდება უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენითა და მისი სუვერენიტეტის გამტკიცებით. Რაც შეეხება მეორე მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ მოვლენას, ეს რა თქმა უნდა არის აღმოსავლეთის თემა და თხოთ აჩვენოთ მეორე სურათი. Romelic asahaus Americii Shevtatebis prezident Bidenis Chasva Saudis Arabeci da mis shekhvedras prinț Saudis asekvat Arabetis prinț Muhammed bin Salman al Sauditan romosats tavizroz Amerikam da Turketma dazdes brali sashinal mevtot qolobis organizebaze anu Saudis Arabeli jurnalistis Khashoggis qolobaze Stambulshi da rogorc mogxenebat soret Saman Sauds, Konda Kamuts, Hadebul, Ergoare, Sankcie, Vitski, da, ai, soret, Mukta Sauds, Reba, da, Amerika, Shetab, Sadebi, Titon, prezident, Chadis, Saudis, Arabeci, da, ușual, Okteba, imha, politicul Hemzonas, Romul Simonat, Amerika, Konda, serios, ulime, uite, hode pretenzie, vi, Rogur Sitkuian, Kacior, Amanaheda, Kakcivas, Mimiga, Saulio, soret, Amazia, Saubari, Tresat, Konda, Rusat, Sheikhuna, Sakon, serios, ul problema, Nautobis, ბაზრებზე, სანავთო ბაზრებზე და როდესაც უკვე ნავთობის ფაზი, ერთი ბარელის ფაზი თუნდაც ბრენტის აღწევს $100 ერთ ბარელზე, ბარელში როგორც მოსამართ არის 119 ლიტრა ბენზინი, შესაბამისად ამან გამოიწვია სწორედ ასეთი ტიპის ქმედებები, თუმცა მანამდე ჯო ბაიდენი იმყოფებოდა ისრაელში, სადაც ისრაელის ხელისუფლებასთან გააფორმეს საკმაოდ სერიოზული სამხედრო ტექნიკური და სამხედრო პოლიტიკური ტიპის შეთანხმებები და შემდგომში მისი ვიზიტი იყო საუდის არაბეთში. Რომლის თავი მიზანი ყოფილიყო რომ ამერიკას აეძულებინა საუდის არაბეთს ხელმძღვანელობა რომ საუდის არაბეთს გაეზარდა ნავთობის წარმოება, ნავთობის მიწოდების კვოტები საერთაშორისო ბაზრებზე და შესაბამისად ამით მოეხდინა მათ შორის ამერიკაში ენერგეტიკული კრიზისის პრობლემის დაძლევას. Nu, mi-a gătit rom, sam să horot, am ședeg ma vergamo ego iz ta debiti elementi, rad șeleba, am asmo coloda, da, și să mă uit, Saudis Arabetma, pactiot Uarganat Hada,
გარკვეულწილად კოტების გაზდაზე, უფრო მეტიც საუდის არაბეთისა და პრინცის მუჰამედ ბენ ალ-სალმან ალ-საუდისა და საუდისა და იგივე ბენ ვთქვათ ბაიდენის ჯო ბაიდენის შეხვედრის მერე გამართა სატელეფონო საუბარი სწორედ საუდის პრინცისა და რუსეთის პრეზიდენტის პუტინ შორის, სადაც მათ განიხილეს სწორედ სანავთობო ბაზრების მდგომარეობა, ასევე განიხილეს ოპეკის პლუს, ეს არის ნავთობ გადამუშავებელი საერთაშორისო ორგანიზაციის სახელმწიფოების ასე ვქვათ შორსა და პლუს იმ ქვეყნებს შორის, რომლებიც არ არიან ამ ორგანიზაციის წევრი სახელმწიფოები, არსებული ასე ვქვათ ვითარება და ფაქტიურად როგორც პრინციპში საუბრებიდან ჩანს, ფაქტიურად ხარემა მიაღწიეს სწორედ ოპეკის პლუს ფორმატში არსებულ ვითარების ასე ვქვათ შესრულებას და როგორც ჩანს ორმა მონოპოლისტმა ასე ვქვათ აქტორმა, ეს რუსეთის ფედერაციამ და ოპეკმა განსაზღვრეს თუ რამდენი როგორ უნდა მიაწოდონ ნავთობის მარაგები საერთაშორისო ენერგეტიკულ ბაზრებზე და რა თქმა უნდა ეს არ შეიძლება ჩაითვალოს იგივე დადებით პოზიტიურ მოვლენად ამერიკულ დიპლომატიის კუთხით, იმიტომ რომ ამერიკა ვერ მიაღწიეს იმას, რომ პირველად მე მგონი თავის ისტორიაში სტრატეგიულ მოკავშირე საუდის არაბეთს დაეყოლებინა, ისე როგორც მათ ეს განახორციელეს 1996 წელს საუდის არაბეთში ჩავიდა ცნობილი ისტორიული ლეგენდარული პრეზიდენტი რონალდ რეიგანი და მან შეძლო სწორედ საუდის არაბეთის ხელმძღვანელობა ასე ვქოთ იმაში დაერწმუნებ, რომ გაეზარდა სანავთობო კოტები და შემდგომში ნავთობის ფასი დაეცა საკმაოდ რეკორდულ დაბალ დონემდე $10 ერთ ბარელზე, რამაც გამოიწვია საბჭოთა კავშირის შემდგომი არამედ დეინტეგრაცია, არამედ გაქრობაც კი. აი ანალოგიური ქმედება სამწუხაროდ ვერ განხორციელდა უკვე ამ კონკრეტულ დიპლომატიური ასე ვქოთ მანევრის შედეგად და შესაბამისად ისე აღმოჩნდა, რომ საუდის არაბეთი და რუსეთი გადარჩნენ სტრატეგიული პარტნიორები თუ მოკავშირეები პარტნიორები მაინც ნავთობის წარმოებისა და ნავთობის საერთაშორისო ბაზაზე მიწოდების მიმართულებით. აი ეს მომენტი მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, თუ რამდენად რთულია გეოპოლიტიკური პროცესები და მოვლენები და ის გეოპოლიტიკური თამაშები, რომლებიც დღეს ვითარდება მსოფლიო დონეზე. აი სწორედ სოფლიო ენერგეტიკულ მომენტთან დაკავშირებით მინდა აღვნიშნო ძალიან საინტერესო ფაქტი, რომელიც ჩვენს ქართულ რეალობაში საერთოდ არ არის ახსახული, იმიტომ რომ საქართველოში ისეთი საინტერესო მოვლენებს ხო აქვს ადგილი, რომელსაც ალბათ უკავშირდება დაუშვათ გეოპოლიტიკურ პროცესებს, ამაში იმედია, რომ შემდგომ გადაცემებში ჩვენ გავანალიზებთ, იგივე თუნდაც საუბარი ვიძენ იმანიშვილის წერილთან წერილზე დაკავშირებით და ასევე ამერიკის შეერთებების ელჩის კელი დეგნანის ასე ვქოთ პასუხთან დაკავშირებით და იმ პროცესებთან, რომლებიც დღეს ვითარდება საქართველოსთან დაკავშირებით, განსაკუთრებით 12 ასე ვქოთ რეკომენდაციის შესრულებასთან დაკავშირებით, რომელიც ევროკავშირმა საქართველოს წამოუყენა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მისაღებად. და მინდა გითხრათ, რომ ეს უშუალოდ მონაწილეობ ერთ-ერთ ასეთ სამუშაო ჯგუფში, რომელიც მუშაობს ორგანიზაციულ დანაშაულის მიმართულებით, რომელსაც ხელმძღვანელობს პარლამენტის თავდაცვის უშუალო კომიტეტი. და შესაბამისად მინდა აღნიშნო, რომ იმედია, რომ ეს 12 რეკომენდაცია დასრულდება საკმაოდ წარმატებულად და ხარები მიაღწევენ კონსენსუსს და დასრულდება დეპოლარიზაციის პრობლემა, რომელიც ესეთი დიდ გამოწვევას წარმოადგენს საქართველოს. მანო დავრუნდი ისევ ჩვენს გეოპოლიტიკურ რეალიებს და მინდა განვიხილოთ ესეთი მესამე საკითხი, მინდა რომ მესამე სურათით საჩვენოთ საუბარი ემაზე, რომ რუსეთის როსატომა მესამე სურათი თუ შეიძლება, ეს არის მეოთხე სურათი. როსატომა დაიწყო ასე ვქოთ ეგვიპტის ეთ დაბაში საკმაოდ ბირთული ელექტროსადგურის, აი სწორედ ეს არის ბირთული ელექტროსადგურის შენობა, რომელიც სწორედ აი სურათზე ჩანს, რომ შედგება 4 ენერგობლოკისაგან და რომელიც დაფუძნებულია უახლოეს რუსული რეაქტორების ვევერ 1200 სახის, რომელიც არის მესამე თაობის პლუსის თაობას წარმოადგენს და ეს არის უკვე მეორე ასეთი ტიპის ბირთული ელექტროსადგური აფრიკაში რუსეთის მხრიდან, რომლის საერთო ინვესტიციის პროექტი წარმოადგენს $30 მილიარდს. აი ფაქტურად გამოდის, რომ უკვე რუსეთი ახორციელებს პირდაპირ ინტერვენციას აფრიკის კონტინენტზე და შეიძლება ვთქვათ, რომ უკვე რუსეთი ახორციელებს არამარტო რბილ ძალას და არამარტო ცდილობს, რომ ჩაიგდოს ხელში აფრიკის სასარგებლო წიაღისეულები, როგორც ეს ხდება დაუშვათ იგივე კერძო სახელმწიფო კომპანია ვაგნერის ასე ვქოთ მეშვეობით, იგივე ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში, მალიში და სხვა აფრიკის სახელმწიფოებში, მათ შორის კონგოშიც, სხვა და შორის,
და საუბარია აფრიკული საკუთარ ბრილიანტების ოქროს საბადოების ხელშესაგდებად, რომელიც უშუალოდ მე ხმარდება რუსი ოლიგარქებისა და უშუალოდ პრეზიდენტ პუტინის ასე ვთქვათ კეთილდღეობას, რომელსაც მონოპოლიზირებული აქვს ოქროს საბადოების დამუშავება რუსეთის ფედერაციაში და რომლის საერთო ასე ვთქვათ სიმდრის კოეფიციენტი შეადგენს 30 მილიარდ დოლარს, ეს უკვე ასე ვთქვათ არაფორმალური მონაცემების საფუძველზე და შესაბამისად უკვე ჩანს რომ რუსეთი ახორციელებს უკვე ჭკვიან ძალას და შესაბამისად ბირთვულ ენერგეტიკაშიც უკვე ცდილობს რომ ჩაიგდოს მონოპოლიური პოზიციები და შესაბამისად ამითაც მოახდინოს ეგვიპტის გადმობირება სხვადასხვა აი ამ მევიტყოდი საკმაოდ მეგა გეოპოლიტიკური პროექტის განხორციელების ხელშეწყობად ეგვიპტეში ჩავიდა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იგორ სერგეი ლავროვი რათა განხორციელებინა ამ პროექტის კიდევ ერთხელ ლობირება. როგორც მოგესმა საუბარია 30 მილიარდ დოლარიან პროექტზე, რაც რა თქმა უნდა სამწუხაროდ იქნება კიდევ ერთი გარღვევა რუსეთის ეკონომიკური სანქციური პოლიტიკისა და 30 მილიარდ დოლარი შევა რუსეთის სახელმწიფო ბიუჯეტში. ეს იმ თანხების გარდა, რომელიც რუსეთს შეეძლოს ნავთობის, გაზისა და ქვანახშირის გაყიდვის საკით, საუბარია 93 მილიარდ დოლარზე კიდევ. ასე რომ, როგორც მოგესმენათ, რუსეთი საკმაოდ ახორციელებს ყველა ემართულებით აქტიურ საგარეო პოლიტიკურ ქმედებებს და ცდილობს რომ გაარღვიოს ის ეკონომიკური ბლოკადა, რომელიც არის დაწესებული ეკონომიკური სანქციების სახით დასავლეთის მხრიდან და შესაბამისად მოახდინოს ორი ასეთი მიმართულებების შექმნა. ამავე დროს ძალიან საინტერესო ადგილებს ჰქონდა კიდევ საუბარი, კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორს მინდა ხაზი გაუსვა. ეს ეხება თეირანის სამეულის შეხვედრას, რომელიც ჩატარდა ასეთ ირანის ისლამური რესპუბლიკის დედაქალაქში, საუბარია თურქეთის, ირანისა და რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტების ლიდერების შეხვედრაზე და აქ საინტერესო ის მომენტი, რომ დღეს პირადად დადასტურდა ის ფაქტი, რომ ამ შეთანხმების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი იყო, რომ ასე ვთქვათ, რუსეთის ფედერაციაში გაიხსნება ირანული საავიაციო, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიებზე დაფუძნებული ქარხნები და უკვე რუსეთში დაიწყება ირანული, ასე ვთქვათ, სამხედრო თვითმფრინავების აწყობა. აი ერთ-ერთი მაგალითია და როგორც ჩანს, ის ასე ვთქვათ, მოარული ჭორი, რომელიც ეხებოდა რომ ირანული დრონების ირანული უპილოტო თვითმფრინავების შესყიდვის ფაქტი არის დადასტურებული ფაქტი. Ну, საუბარი უშუალოდ მე ვიტყოდი ირანის ისეთი ტიპის დრონების შესყიდვაზე, როგორც არის მაგალითად შაჰედ 129, რომელიც საკმაოდ ეფექტური შეიარაღება თავისი მოდერნიზაციის კუთხით, მაგალითად რომ შაჰედ 129-ს მოცულობა წარმოადგენს 400 კილოგრამს, მისი სიჩქარე არის 150 კილომეტრი საათი, სიშორე წარმოადგენს 3400 კილომეტრი და შესაბამისად მისი ჭერი სიმაღლე არის 7.3 კილომეტრი და მინაგდათ რომ მას შეუძლია საკმაოდ გადაიტანოს დამტყმელი შეიარაღება, ну დაახლოებით ესეთი 20 კილოგრამის ოდენობით და შესაბამისად შეუქმნა საკმაოდ სერიოზული ასე ვთქვათ პრობლემები მოწინააღმდეგე. სხვა შეს მინაგდათ რომ ამ დრონებს შეუძლიათ 20 საათს განლობაში იყვნენ ჰაერში. ეს არის ხო ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ ერთ-ერთი ტიპის შეიარაღება, თუმცა არა გამორიცხული რომ რუსებს შეიძლება გადაეცეთ ირანული ასე შაჰედ 120 და 128 ტიპის დრონები და კიდევ სხვა ტიპის სადაზვერო ტიპის დრონები, რომლებსაც რუსეთი გამოიყენებს უკრაინაში საავიაციო ქონების საწარმოებლად და სავარაუდო ამ შეთანხმების რაოდენობა წარმოადგენს 300 ასე ვთქვათ დრონის მიწოდებას, როგორც ჩანს პირველ ეტაპზე და შესაბამისად საინტერესო მომენტი ის არის, რომ თუკი ასე ვთქვათ ასევე ანალოგიოთ მიდის პუტინმაც ასევე დაადასტურა, რომ მიდის მოლაპარაკება ბაირახტარების შესყიდვასთან დაკავშირებით, რომელიც მან წამოუყენა ერდოღანთან მისი შეხვედრის პერიოდში, როგორც ჩანს ეს საკითხი კვლავ დაისმობა აქტუალურად უკვე ამა წლის 5 აგვისტოს, იმიტომ რომ თურქეთის პრეზიდენტი ერდოღანი ჩადის სოჩაში და შეხვდება რუსეთის პრეზიდენტ პუტინს და როგორც ჩანს შესაძლებელია ხარემა მიაღწიონ კიდევ შეთანხმებას, თუმცა თურქული დრონებისგან განსხვავებით ირანულ დრონების აწყობა ხდება მთლიანი ციკლის მეშვეობით, ის არ მოიცავს სხვადასხვა დაუშვად იგივე დასავლური თუ სხვა ტიპის ასე ვთქვათ ტექნიკური საშუალებების ასე ვთქვათ გამოყენებას და ბუნებრივია რომ ამისათვის რუსეთის უფრო მისაღებია რომ მათ შეიწყონ ირანული დრონები და გამოიყენონ თავიანთი ასე ვთქვათ სამხედრო ტექნიკური მიზნების მისაღწევად.
აქ უკვე იკვეთება უკვე რეალური, მე ვიტყოდი, ასე ვთქვათ, რომ ავიღოთ უკვე კონკრეტული, ასე ვთქვათ, ალიანსი, ანტიდასავლური ალიანსი, თუ არა დაუშვათ იგივე ირანი, თურქეთსა და რუსეთის სახით, თუმცა ირანსა და რუსეთის სახით, რომლებიც ბუნებრივია, ასე ვთქვათ, შეეცდებიან რომ ეს საკითხი ფაქტიურად განავითარონ თავიანთი ინტერესებიდან გამომდინარე. Da, კიდევ მეხუთე მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური მოვლენა, რომელიც ჩვენს ქართულ პრესაში და მედიაში საერთოდ გაშუქებულა, ეს ძალიან ცუდი ფაქტია. ეს არის ის, რომ უკვე იკვეთება ახალი რეგიონალური სათავოების მოდელი ცენტრალურ აზიაში, რომელიც შეიძლება განხორციელდეს 5+2 ფორმატში. ეს არის საუბარი 5 ცენტრალური აზიური სახელმწიფო პლუს 2 რეგიონული ჰეგემონია, ეს არის ჩინეთის ახალი რესპუბლიკა, რუსეთის ფედერაცია. აი ეს სურათზე წარმოდგენილია ეს მომენტი, რომ ცენტრალური აზიის ლიდერები შეიკრიბნენ საკონსერვო შეხვედრაზე ერთ-ერთ ცენტრალური აზიის სახელმწიფოში და შესაბამისად მათი მთავარი იდეა და პრეზიდენტ ტოკაევის ინიციატივით ფაქტიურად გადაწყვეტილი შეიქმნა როგორც საკონსულტაციო ორგანო ახალი რეგიონალური სათავოების მოდელისა, სადაც ფაქტიურად მოხდება ისეთი მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა, როგორც არის საზღვრების დელიმიტაციის სისტემა, როგორც არის ერთიანი სავაჭრო, ასე ვთქვათ, ეკონომიკური ერთიანი სისტემის შექმნა ცენტრალურ აზიის ფარგლებში და ამავე დროს ყაზახეთის მთავარი ინიციატივა, რომ ის ჩაერთვა უზბეკეთისა და ავღანეთის ისეთ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მეგა პროექტის რეალიზაცია, როგორც არის ასე იგი სარკინძო ხაზის გაყვანა მაზარი შარიფი ქაბულის და პეშავარის მიმართულებით და შესაბამისად ასევე უზბეკეთის პრეზიდენტმა შავკატ მირზოევმა წამოაყენა, რომ შეიქმნას ცენტრალურ აზიის სპეცსამსახურების, ასე ვქოთ, სპეციალიზებული ორგანო, ну დაახლოებით ესე იგი ცენტრალურ აზიური ინტერპოლის სახით, რომელიც განახორციელებს სწორედ მონიტორინგის სახელმწიფო საზღვრებისა და მიიღებს მონაწილეობას უსაფრთხოების პირობების შექმნის სახით. მე მინდა გითხრათ, რომ ასევე იქნება საუბარი ეკოლოგიური უსაფრთხოების პირობების შესრულებაზე და სხვა საქმეებზე. ფაქტიურად მინდა გითხრათ, რომ უკვე ცენტრალურ აზიაში უკვე იკვეთება ისეთივე ტიპის რეგიონალური სათავოების მოდელი, როგორც შეიქმნა კავკასიის რეგიონში 3+3 მაგალითზე, უბრალოდ აქ იქნება განხორციელებული 5+2 ასე ვთქვათ ვარი მოდელი და მე ნაკლებად ორივე შემთხვევაში რატომაც არ იქნება გათვალისწინებული დასავლეთის ინტერესები, თუ არც ერთსა და არც მეორე მოდელში არ იქნება არ მიიღება მონაწილეობას დასავლეთის სახელმწიფოები, ამერიკა, იგივე ევროკავშირი და ამერიკის შეერთებები, რაც რა თქმა უნდა საკმაოდ სერიოზულ შეშფოთებას უნდა იწოდეს დასავლეთის პოლიტიკური ლიდერშიპის მხრიდან და შესაბამისად ასეთი ტიპის რეგიონალური სათავოების მოდელები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეწინააღმდეგება დასავლეთს და ხელს უწყობს რუსეთსა და ჩინეთის ჰეგემონური მიწრაფებების გაძლიერებას უკვე ამ ორ მნიშვნელოვან გეოსტრატეგიულ არეალში, რომელმაც შეიძლება იქონიოს გავლენა უშუალოდ საქართველოსაც. აი ეს იყო ძირითადად ბოლო აი ამ ორი კვირის განმავლობაში არსებული მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური მოვლენების მთელი ნუსხა და შესაბამისად ჩვენ დაგიბრუნდებით უკვე სარეკლამო პაუზის შემდეგ უკვე ჩვენს სტუმართან. Time Management ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალკვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2600. მიიღეს ახის სრული აღდგენა. გაახალგაზრდავება ქირურგიული ჩარევის გარეშე. ჩაეწერე 31 ნოემბრამდე და მიიღე კონსულტაცია საჩუქრად. თამარ ციციშვილი ქაუგილის ესთეტიკური მედიცინის ბუტიკ კლინიკა კაემი. ჩვენი ხელები და თქვენი მშვენიერება. ტელეფონი 595-08-00-08. სარეკლამო ჭრის მერე ისევ გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ, რომ ეს არის გადაცემა გეოპოლიტიკა, მე მისი ავტორი ვახტანგ მაისაია, პოლიტიკის მეცნიერ დოქტორი, უძღვები ამ გადაცემას და მინდა დღეს წარმოგიდგინოთ ჩვენ სტუმარი, ჩვენი სტუმარი, ძალიან საინტერესო პიროვნება, რომელიც არის ცნობილი არამარტო საქართველოსა, არამედ საერთაშორისო დონეზე. ეს არის პოლიტიკის მეცნიერ ბატონი ალიკა გუჩუა, რომელიც არის პოლიტიკის მეცნიერება დოქტორი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი და მინდა გითხრათ, რომ ბატონი ალიკა გუჩუა არის
Caucasie sărcio sunt unele sate arsebuli, biologiuri, bacteriologiuri, pirtuli, saptchebis, culebebis, sametsinioro, institutis, directori, romelicaris, ursete unicaluri, sametsinioro, culebiti, centri, sadat, tiritati curatgeba, horse, masu, garnet, gurebi, șeregabis, caurcelobis temaze, da, minegitam, batonalica, cuciuaris, gairus experti, pirtuliu, saptchebis, sakithebsi, da, și să vă amisat, amaudrus, isari, sărcio, saptchebis, targi, specialisti. Da, mi-a dat idee, m-am luat în masă, mi-am spus, m-am cam luat în chat, când ați mai și m-au uitat, stupunde, m-au găsit la Batun Alica, idee, m-am luat, m-am luat în visatvis. M-au găsit la Batun Alica, Pirukši, m-am luat în Smagurogulips, idee, m-am luat, m-am luat în vis. Idee, m-am luat, da, Batun Alica, când ați mai spiral blogul, și când am luat în istorie, tati, ulele bis procese, ulele bis sat conda adgili, polo, oriculis gam lobași. Da, nu, ჩვენ შევიხეთ 500 მნიშვნელოვან მოვლენას და მინდა პირველი მოვლენა დავიწყო, აი თქვენი მოსაზრება მინდა მოვისმინო და თქვენი დარგის სპეციალიზაციის კუთხით მე ბოლოში შემოვინახავ თქვენს ნაბართვით, სადაც თქვენ უფრო ხართ ამ დარგის ვიწრო დარგის სპეციალისტი, საქართველოსი ერთ-ერთი სპეციალისტი, ნუ რამდენი სპეციალისტთან ერთად. Mina dava să credor am dar gis specialiste bine repetat unde se vătăm cartușele, tu cum ți-am devenit, mă îngoni, scuha am dar gis specialiste să cartușii, Samsung harot armuiți bine băme tabze, arăm imediat rom, să cuat mali este problema asta izleva, acum mina da dau ți-ți pirueli să cuat temit romele cecheba, xorublis mă uit cu de contract, romele dai de Istanbulși, mina mă interesează cu eu gosia pasedit, ai am ștăcuibas, să ai ceva sau să te cobiți tablou robi să tu stă Cansa cu trebuie tehla usapt hoebi, sculeve smartule bit, heseti martule bagam, oba sasat usapt hoeba. Da, mi-a dat hatrom, a iam cu trit rogurșia pasebit ambulinas. Apiruși, de dimă lubă, s-a interesat cât cu stuis. Hratcom, da, sopliuși, trăistuis, se zam uicera sa mod seriozul și le-a fost în crezisi, rat șeheba. Sasat usapt hoebas, promisi, ține de gamut, o mise ziari, se-am șunt hoașe. Is procese virați în din Europa, Ucraina și, dar sunt ucraineni omi. Nu știu să dați soplițina și datga contul lui Sakit, cu marțul Gatanisa, ucraineni, știu să dați somar, nu poate fi sunt gama din gama din are, uite, suntem cu sine borom ucraineni, sunt porto bi, om, sunt toți blocherubuli, și uzrubuli, o marțul lui Gatana. Da, ai am, mă spun, opa, că vi se pare lod, ratkonda, rusit, tausi garcoli, interese bitconda, da, ca acita, tausi marțul lui Exportând de cășirebit, razit manam de sânam, sânam puși și de găbuit și așa da, chel mai este rupt de contul. Și dacă văd manam de, tram de nimeni contul gând să de băga câtă, ușe de tise. Președintele meu, Vladimir Putin, mă să gând să de rom, icne buda, mihțeu, am și întoarși contul și dacă vis, cita de în principiu ze, tu mohte buda cât fa listi niba, am și întoarși rusulit cu tămartslul exporti să gîte bisa. Da, ara martot, cum nu-ți cu salsa, am și întoarși nu gargeba, rat mi se da, cu tu pirate sub bas, marțul lui Gatanisa, cum tu od ucranul Hares. Am luat parcă și de gât și le-a băit cu asrom, s-a cum od carcuț de taiz lia, nu carco ulit, cu atât este problema, rat se șeikna să se ducă, s-a trăit în matul lui da, ucoe, nu, ca eu sunt pisau, mă nați să-mi obit, rat cum od iho, cum tu cu atât nu-ți prebiți de sahele bulit, ucoe, am de milion de adamiene, iar și mi-și lise zvoarțe, am mirma, cum tu cu atât problem de gaum dinare, da, maciorii se ratcma unda, s-ar să usa pe obisnuit matul lipteț, am gamuițuia, procurțeană, s-ar să depiciti, asta e pasabil să zdați. Comutul lui Malop, care obisnuit, s-ar să degad, și le băit cu asroma, țite drăguț, ta sau litia, s-ar să scoam hare, birom lipteț, ihune, am Malop, care obisnuit chartule, Erdogan, s-ar să anuhem zvonul lobit, și lupta s-ar zimit, moiți era, am as Helen, hășculebas, Tumca, mai urât Hristos, nu s-a întâmplat, mohta, odisis, nu porti si da bomba, razit, ratkom, da, ha, usum haris, ionu carco, ulit, na, ce, e ce, mi-a spus, da, ca și eu, usum haris, mi-a cahut cele bule, na, da, și îmbrum, cu e, usete, se grozim, se cuta, sam Isus, presupun că nu mai rezah, nu mai da, da, stura, opțiul de hieduru, mai ganat, ha, da, e, ce, mi-a spus, mi-a cahut cele bule, ca eu, ratkom, bi, da, carco, ulit, am spus, hoși, mana, mama s-a obiectul, uite, cât mizizit gamu, zibnat, nu-ți axnesc, a turat, am gahut cel, da, ismulina, radgat, m-a axnesc, uite, cât zic, cât cât hai marse bis, cât mi-aș ereba, i-a cât un sat obida, cât un mat, cât un damis gamu, uciet, am sam hedro, garculit, uite, sat obis, ganat gureba.
თუმცა შეიძლება ითქვას, ანუ ამას კიდევ უფრო სხვა სარჩულიც გააჩნია, რადგანაც ამიხოდ იმისა, რომ რუსეთმა მოაწერა, თქვა ამაზე, თქვა ხელშეკრულება, თქვა რომ კი შეუძლია ამ შემთხვევაში უკრაინას გაიტანოს თავისი მარცვლეული, მან ამავე დროს შეიძლება ითქვას, როგორც დასავლეთ, ასევე სხვა სახელმწიფოებსაც შეახსენა ის, რომ მაინც ამ შემთხვევაში მართვის ბერკეტები მის ხელში არის. და კონკრეტულადაც თუ რამე თქვა ის პროცესი, რაზეც მოხდა შეთანხმება, თუ არ იქნებოდა ამის გათვალისწინება, მაშინ თქვა რუსეთი კლავინდებურობ ჩაკეტავდა ამ შემთხვევაში მარცვლეულის გატანის ანუ საშუალებას და ამოდროულად ცალკე გამოიკითხა, რა თქმა უნდა, აქვე თურქეთის პოლიტიკა და ის პოზიცია, რომელიც თქვა მას გააჩნია, როგორც არამატო შეიძლება თქვა ანუ რეგიონში, როგორც თქვა ენერგო მატარებლის, არამედ ასევე შეიძლება თქვა მას სულს გახდეს ერთ-ერთი ჰაბი მარცვლეულის, თუმცა ამ ექსპორტის მიმართულებით, რაც მას ძალიან კარგად გამოუვიდა, რასაც ჩვენ დღეისათვის ვხედავთ. На матчуის, რა თქმა უნდა, საკომუნიკაციო ფაქტორი არის ის, რომ საკმაოდ მზარდი თუნდაც თავისი გეოპოლიტიკური გეოსტრატეგიული თუნდაც ინტერესების წინ წამოწევას ახდენს თურქეთი ბოლო დროს, რაზეც არაერთი თუნდაც ხა ბოლო დროს განვითარებულად მოვლენები მეტყოლებს, სწორედ ამაზე ღიად матчуი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძირითადად თქო მიმართულებები, რაც შეიძლება თუნდაც რეგიონული და შაუზგის რეგიონის უსაფრთხოების საკონტროლის მიმართულებითაც ცუბს თურქეთი წარმოჩინდეს, რომ ის არის ამ შემთხვევაში აქ ძირითადი აქტორი და მათ შორის როგორც დასავლეთი, ასევე რუსეთი უნდა დაეთანხმოს თუნდაც იმ პოლიტიკას, რომელსაც უკვე უკარნახებს ძირითადად თურქეთი ამ დანარჩენ სხვა მოთამაშეებს. და შემცდეთ ამ მიმართულებით მას ჩვენ ძალიან კარგად მოგხსენება, რომ აქვს ყველანაირი ბერკეტი, რომ მართოს შაუზგის რეგიონში თავისი გარკვეული ინტერესები და წარმოაჩინოს ისე, როგორც თქვა, თურქული მხარისთვის იქნება მისაღები. თუმცა ანუ აქ დამატებით კიდევ არის, რა თქმა უნდა, ის გარკვეული ინტერესები, რომთა გარკვეულად შეხება, როგორც რუსეთთან, ასევე ამერიკის შეერთებულთან, ასევე დასავლეთთან და ანუ ამავე კონტექსტში ჩვენ შეგვიძლია ჩავთვლით, რა თქმა უნდა, ჩინეთიც. რადგანაც შეუძლებელი არის, რომ თქვა, ამ გლობალურ მოთამაშების ინტერესების გარკვეულად გაუთვალისწინებლობაც ყველასთვის ცნობილი არის, თუ რამდენად შეიძლება მძიმედ დასრულდეს რომელიმე გეოპოლიტიკურ მოთამაშისთვის. სწორედ საგანგ გამომდინარე, თურქეთი ცდილობს, რომ ლავირება მოახდინოს ამ გეოპოლიტიკურ პროცესებში და საერთოდ უსაფრთხოება, როგორც ერთ-ერთი ანუ ძირითადი მიმართულება, თუნდაც გლობალური უსაფრთხოებისა წინაპლანზე წამოიწევს, რადგანაც მთელი რიგი ანუ საერთოდ უსაფრთხოების მიმართულებით კრიზისები ჩნდება მსოფლიოში სამწუხაროდ. ამ მიმართულებით უკვე ღიად გამოთქვეს სხვადასხვა ლიდერებმა, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმაც, გარკვეული თუნდაც ის მზაობა საერთო უსაფრთხოების მიმართულებით, რომ გადადგას, რაზეც ჩვენ მოგვიანებით კიდევ შევეხებით ამ კონკრეტულ საკითხსაც. ბატონო, გასაი თქვენ ძალიან საინტერესოდ მოახდინეთ ამ მოვლენების ანალიზი და მაინტერესებს, აი რამდენად ეს შეთანხმება ხელშეუწყობს რუსეთის სანქციური პოლიტიკის ასე ვქო დაძლევის მიმართულებას, იმიტომ რომ ამავე შეთანხმების პარალელურად დაიდო ურთიერთგავის მემორანდუმი გაეროსა და რუსეთის ფედერაციას შორის რუსეთის სასუქებისა და გარკვეულწილად, ასე ვქო, მე ვიტყოდი, ანალოგიური თუ არ ხდები იგივე რუსული ხორბლის მსოფლიობაზე გატანასთან დაკავშირებით. აი და აი ამასთან დაკავშირებით, რას როგორ შეაფასებით, რამდენად ეს ამან შეიძლება ხელი შეუწყოს რუსეთის ანტი, ასე ვქოთ, სანქციური პოლიტიკის ერგვარი შემსუბუქების ტენდენციას ამაში ხوار ხედავთ რაიმე გამოწვევას თუნდაც იგივე დასავლეთსათვის. კი ბატონო, მადლობა ცენტრის კითხვისთვის. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთი ფაქტორიც გავხსენოთ, რაც შეეხება უშუალოდ რუსეთის დამოკიდებულების პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რაც თუნდაც რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებიდან, ანუ ერთ თვეში მოხდა სანქციების გარკვეული მიმართულებით დაწესება რუსეთისთვის მოგვხსენება და მათ შორის ერთ-ერთი სანქციები ამერიკის შეერთებულ შტატებს შეეხებოდა კონკრეტულად სასუქების მიმართულებით, რაზეც უშუალოდ ამ მოლაპარაკების ფარგლებში რუსეთმა მოითხოვა, რომ თქვა ის კონკრეტული სანქციას მოხსნილიყო და ამერიკის შეერთებულ შტატებმა უკვე ანუ მოუხსნა ეს კონკრეტული თქვა სანქცია, რომელიც რუსეთზე იყო დაწესებული. ამავდროულად თუნდაც ამ მოლაპარაკების ფარგლებში როდესაც უკვე უკრაინის მხარესთანაც იყო თქვა საუბარი, თუ რა ციხეთ მიმართულებებზე შეთანხმდნენ თქვა რუსულ მხარესთან, მათ განაცხადეს, რომ თქვა მათ ეს შეთანხმება რუსულ მხარესთან არ დაუდიათ, არამედ მათ ეს შეთანხმება დადეს უშუალოდ გაეროსთან და ანუ გაეროსთან მოაწერეს ანალოგიურად ხელშეკრულებას, რომელსაც რუსეთმა მოაწერა, ოღონდ
ანუ არ იყვნენ როგორც ვთქვათ წამდგენი როგორც სახელმწიფოები, არამედ უშუალოდ ამ შემთხვევაში ყო ძირითადად მომლაპარაკებელი, ანუ გაერო და ორივე მხარემ საცალკე გააფრუმა ეგეო საგზა გაეროსთან კონტროლი ხელშეკრულება. ანუ აქვე ჩვენ შეგვიძლია დავძნოთ ის ფაქტორიც, რომ უკვე ამით რა თქმა უნდა სანქციების პოლიტიკის ანუ გარკვეულად ხდება ნენა შემსუბუქება ამით რუსეთისთვის, რაც მას ხელს ამ შემთხვევაში საკმაოდ ვთქვათ უწყობს იმ პოლიტიკის მიმართულებით, როდესაც ვთქვათ მისი ეკონომიკა დღეისათვის შეიძლება ვთქვათ საკმაოდ კეს უმდგომარეობაში იმყოფება. სწორედ აქედან გამომდინარე თქვი მისთვის მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა ნედლეულის თუ მარცვლეულის ექსპორტის მიმართულებით ანუ გატანა და დამატებითი ფინანსური რესურსების მიღება ამ კუთხით. ანუ აქაც ჩვენ დავაუნიშნოთ ის ფაქტორიც, რომ ანუ გარდა თუნდაც სასურთო უსაფრთხოების მიმართულებით და მარცვლეულის გატანის მიმართულებებისა, ანუ ერთი ძირითადი ვთქვათ პრობლემა შეექმნა რუსეთს ოქროს გატანის კუთხით. რადგანაც ევროკავშირის მე7 სანქციური პაკეტი, ხო? კი ბატონო, კი. სადაც ძირითადად ხა რუსეთის ეკონომიკა ჩვენ ვიცნობთ გაც როგორც ენერგომატარებლებზე და იმ ძირითადად ვთქვათ ფინანსურ რესურსებზე, ამავდროულად ვთქვათ მეორე მნიშვნელოვანი ვთქვათ ფინანსური რესურსი, თუ საიდანაც იღებს ესე ვთქვათ ბიუჯეტის დიდ ნაწილს, ეს არის ანუ ევროს ვთქვათ ექსპორტის საშუალებით, რაც შეიძლება ვთქვათ, რომ თქვათ G7-ის სამიტის ფარგლებშიც ვთქვათ იყო ამაზე ვთქვათ გარკვეული ქნა საუბარი ამ ვთქვათ ევროს ექსპორტთან დაკავშირებით და G7-ის წევრები ლიდერები შეხვდნენ, რომ ვთქვათ ამ მიმართულებით ჯერჯერობით სანქციები დაუწესდებოდა კლავ და გაგრძელდებოდა სანქციების პოლიტიკა რუსეთისთვის, რაც ეკონომიკური კუთხითაც რუსეთისთვის საკმაოდ მტკივნეული საკითხი არის ეს მიმართულება. და ერთ-ერთი სწორედაც ეს მარცვლის გატანის საკითხი შეიძლება ვთქვათ, რომ მისი საზღვრული მნიშვნელოვანი ფაქტორი აღმოჩნდა. რადგანაც ამან დამოკიდებით ვთქვათ მისცა მას შეიძლება ვთქვათ თავისი რესურსების რა თქმა უნდა გატანის საშუალება და ფინანსური ვთქვათ იმ კრიზისული ვთქვათ მდგომარეობიდან გარკვეულად შემსუბუქებასაც შეუწყო ამან ყოველივე მხარეს. დამატებით ეს გასაგები არის, რომ გარკვეულად რუსეთის ეკონომიკური ვთქვათ ფინანსური მოგებისა დანარჩენ სოფლისთვისაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ვთქვათ ფაქტორი არის და მათაც აწყობთ ამ პოლიტიკის განხორციელება რა თქმა უნდა დასავლეთ და დანარჩენ სხვა მოთამაშეებს ძალიან კარგად ესმით თუ რა პროცესები მიმდინარეობს დღეს ვთქვათ უკრაინაში. თუმცა თუმცა აი პრიორიტეტების მიმართულებით თუ რა საყენებს დასავლეთ ამერიკის შეგვიშადები ხო თქვა პრიორიტეტებად და დანარჩენ სოფლიო შეიძლება ვთქვას რომ ამათვის უფრო მნიშვნელოვანი არის ეროვნული ინტერესების შეიძლება ვთქვას გაგუწელდეს დაცვა. რა თქმა უნდა, მაგ არ არის უგულყოფილი თქვა ის საკითხი, რაც ახლა რუსეთის ეკონომიკის პროცესში მიმდინარეობს და ის რუსული თქვა აგრესია, თუმცა ნუ არის კიდე თქვა მათვის დანარჩენ საკითხები, რაც საჭიროებს ასე საცხოვრო მოგვარებას და ამ კრიზისული სიტუაციიდან გამოსვლას. რასაც ჩვენ ხედავთ ანუ დღეისთვის და რომელსაც ძალიან კარგად იყენებს რუსეთი თავის სარგებლოდ. აი ბატონო, აი სწორედ აი ამ ანტისანქციური თუ სანქციების ასე ვქოთ შერბილების კუთხით რა დამითუნდეს ეს თქვენი უშუალო თემას შეეხება. მინდა განვიხილოს სწორედ აი ჩვენ პირველ ბლოკში ქონდა საუბარი იმაზე, რომ რუსეთმა ხელი მოაწერა 30 მილიარდ დოლარიან საინვესტიციო პროექტს ხელშეკრულებას ეგვიპტესთან, საუბარია ედაბააში ბირთვული ელექტროსადგურის შენობასთან დაკავშირებით, რომელიც უნდა აიგოს რუსული, ასე ვთქვათ, ახალი როგორც ამბობენ ტექნოლოგია მე3 პლუს თაობის რეაქტორების ასე ვთქვათ საფუძველზე. საუბარია 4 ასე ვთქვათ ბლოკის იმაზე, აქვს შენობაზე საუბარი. და აი ამაზე მაინტერესებს ბატონო, ხა რამდენად, ხა 30 მილიარდ დოლარი ეს არ არის მცირე თანხა, ეს ერთი. მეორე ერთი, რუსეთი საკმაოდ სერიოზ აგრესიულად ახორციელებს ბირთვულ ენერგეტიკაში გარკვეულწილად გარღვევას, ხო? ამას ჩვენ ვიცით, რომ ეხლაც მითუმეტეს მიდიოდა სერიოზული ბრძოლები ახლა უგლედარის თბილისსადგურისა და კიდე ზაპოროჟიეს ბირთვულ ელექტროსადგურის ასე ვქოთ ხელჩაგდებაზე, რაც უკრაინაში რუსმა საოკუპაციო ჯარებმა განახორციელეს. აი მაინტერესებს და ეს ფაქტი, აი თქვენ როგორც ბირთვული სათხოვის სპეციალისტი, რა მოვლენასთან გვაქვს საქმე? ანუ ეს არის თუ არა ერგვარი მევიტყოდი ბირთვული იარაღის, ნუ გაახლოებით რბილი ძალის სახით გამოყენება რუსეთის ეროვნული ინტერესებისა და საგარეო პოლიტიკური მიზნების მიღწევისათვის და აი რა თამაში თამაშობს კრემლი ასეთ საშიში მევიტყოდი ინსტრუმენტის სახით? კი ბატონო, ნამდვილად შეგვიძლია თქვა, რომ ძალიან საინტერესო კითხვა არის და აი ზუსტად დროულიც, რადგანაც ეს წორდეც, რომ ანუ ბირთვული პოლიტიკა არის შეიძლება ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მთავარი სეგმენტი ცივი ომის თქო შემდგომი პერიოდისა,
anu rodesats anu rusete am imatulobas iqenebs tavisi geopolitikuri tvat interesebis gasatareblat da sordats am imatulobit chon shegle agunchodis faktorits rom anu amit is tsilobs tavis garshemo gargulzodats modias utzodot rot megobrobis shemokrebas da megobrulis sakhmtsipoebis კონკრეტულად თუნდაც ეს პოლიტიკა ანუ დაიწყო უშუალოდ შეიძლება აღნიშნოთ თქვით ირანთან მიმართებაში. დიოთი არის საინტერესო. ამ მაშინ როდესაცა მინდა გითხრათ ბატონ ალეკო რომ ჩვენ და საქართველოს სამწყაროთ ამ ბირთულ სარტყოვისა და გაურცელოს პოლიტიკაზე საერთოდ არავითარი ყურადღება არ ხორციელდება ჩვენ სამწყაროთ არც მასმედიის სფეროში და არც სხვა მიმართულებითა და აი მინდა რომ ჩვენ გადაცემამ აი ეს სიცარიელი ამოავსოს და შესაბამისად ჩვენ გქონდეს კომპეტენტური, მე ვიტყოდი, კომენტარი, კომპეტენტური აზრი ამასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ შეიძლება დღეს ხო, შეიძლება საკითხი საქართველოს ენაზე დადგეს, ხო? რომ ბუნებრივია კავკასიის რეგიონში არსებობს იგივე სომხეთში, შესაბამისად ფირთულეთკუ სადგური, შეიძლება საქართველო გახდეს ეგვარი სატრანზიტო, ასე ვქოთ, შავი სანაპირო ზონა მათ შორის ორმაგი დანიშნულებისა და საშიში, ასე ვქოთ, ინტერესის გამოვლენის დაკავშირებით, რაც პრინციპში პირდაპირ არის ეგვარ ორგანიზო დანაშაულებების კუთხით ასახული ევროკავშირის მიერ მოცემულ რეკომენდაციებში, ალბათ ამით ახმოვით რომ ეს საკითხიც აწუხებს ჩვენს ევროკავშირის ჩვენს ადგილ პარტნიორს ევროკავშირს და ბუნებრივია რომ აი ეს თემის გაშლა და წარმოჩენა ალბათ დაეხმარება ამ პრობლემების გადაწყვეტაში, სწორედ ქართული რეალობის ფარგლებში, ხო? და აი ამ კუთხეში მინდოდა თქვენთან კომენტარის კი ბატონო, ამ მიმართულებით ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა საკითხებს გავშალოთ, თუმცა იმასაც დავძინე რომ ამ საკითხები საკმაოდ ფართო. დიახ. სადაც მოწერა ფეონალი ეთრი კონდენსაცია სასწაურო მესამე საგანათლების ცენტრი რომლის ექსპერტები თქვენ ძანდებით და აი საინტერესო მათი შეძლოთ ალბათ იქნება საინტერესო ჩვენ შემდეგ კვირას გვყოლება სწორედ ამ ცენტრის ორი სხვა მაგალითი თანამდებობის პირი და ჩვენ გვექნება საშუალება რომ ისინი ჩავწეროთ და უშუალოდ მათგან ასე ვქოთ კონდეს მათი აზრი ამ თემაზე რომ ამამდე ბატონი ალექტ კოპს რო თქვენს გააკეთოთ ამაზე კომენტარი კი ბატონო თუმცა რაც შეეხება საკუთარ პოლიტიკურ საკითხს და პოლიტიკურ ნიუანსებს, რაც გარკვეულწოდ თქვა ირანთან მიმართებაში, თუნდაც ეგვიპტესთან მიმართებაში, მასში თუნდაც თურქეთთან მიმართებაში, რომელსაც ის ახორციელებს თურქეთში, დიახ, თუ სხვა სახელმწიფოთან მიმართულებით, შეიძლება აღნიშნოთ, რომ ანუ ის ამით ცდილობს ამ კონკრეტულ სახელმწიფოების დაახლოებას, ამათთან პოლიტიკურ კავშირის უფრო თქვა ამ შემთხვევაში გამყარებას და მათ შორის მთავარი ფაქტორიც არის ის მომენტიც, რომ ის ამით გარკვეულწოდაც მას აქვს გავლენის ბერკეტი ამ კონკრეტულ სახელმწიფოებზე. ხო, არ გეჩვენებათ რაღაცა, რომ ახალი ბირთული რაღაც არაფორმალური კლუბის ან რაღაცა გაერთიანების შექმნის ტენდენცია ხუარციოს კრემლის შექმნას ალტერნატიული ვარიანტი დასავლეთ წინააღმდეგ. შეიძლება ითქვას კი ბატონო, აი ზუსტად რაღაც გარკვეული ხოთ ანუ ბლოკი ვით შეიძლება ითქვას ამ მიმართულებით შენიშნება გარკვეული ხოთ შექმნის პროცესი. რადგანაც უშუალოდ მაშინ ანუ მაშინდე რაც დაიწყო თუნდაც რუსეთმა თურქეთში ატომური კრუსადგურის თქო მშენებლობა მას შემდეგ ანუ ეს უკეთებები საკმაოდ დაალაგდა ორივე სახელმწიფოს შორის და დღესაც ჩვენ ხედავთ რომ ანუ თურქეთის და ანუ რუსეთის ანუ გეოპოლიტიკური თქო ასე ვთქვათ ინტერესები საკმაოდ თახვედრაში ერთმანეთთან და ხშირ შემთხვევაშიც ეს ორივე სახელმწიფო ერთმანეთს ინტერესებსაც ითვალისწინებს აღმოსავლეთ ხალხ რაც შეეხება საკუთარ ეგვიპტის თუნდაც ასაგის და კონტექსტს ან აქაც შეიძლება ითქვას რომ ამ მიმართულებითაც ცდილობს რა თქმა უნდა გააღრმავოს თავის თანამშრომლობა თქო რუსეთმა თავისი გავლენების გააფართოვოს და ეს კონკრეტული სახელმწიფო თქო მას ეყოლება მიბმული თავისი თქო ეროვნული ინტერესების გასატარებლად და რა თქმა უნდა თავისი პოზიციების გასამტკიცებლად ანუ რეგიონში უშუალოდ ჩვენ ახლა ხედავთ რომ თუნდაც ახლომსრულის თალკიდებს რეგიონში გარკვეულწოდ ამერიკის შეერთებული შტატების თქო ინტერესების შესუსტებას მოდი პირდაპირ თქვათ მიხვდი იმისა რომ გარკვეული თქო არის მცდელობა მე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან რომ ნორმალიზება მოახდინოს თუნდაც საუდის არაბეთთან იქნება ეს თუ სხვა დანარჩენ თქო სახელმწიფოებთან ახლომსრულში მაინც ამ მიმართულებით ძირითადად თქო მშვენიერი წინსვლა ჯერჯერობით თქო ანუ არა აქვს
Americii Sjetul Statevs. Da, contulat, nu a cât de tubat, nu a iranis cu bitul, cu politica de bitul în sacet. Rad, da, s-a porat robot, s-a gătit chiar și armatura, cum am dat, nu s-a alge, nu a rebuli robotul Americii Sjetul Statevs, s-a scarat, s-a certificat problema, robotul pe care experți, maturi, sunt mass media, sunt cu toate, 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 crizii, rad să ceva să mă gorebez. Esar este sistemul politic, nu s-a gătit, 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 nu problema se răcește bătul ușor cu vizând, nes masoagă în grupis, iar rezca ușor cu vizând, ușor cu vizând, mai multe când ușa gătrebs, unde a gândit rămă, tundet, poldrus, mîndină conflicte, răcește cu carabazi, gărșe mu, gândit are boli, anu acat stătca să cartuți, nesce bătul ușor cu vizând să gătre, mașină rădusat, studiat sunt piglisine, așa asupătumeti, comite sunt moșoare bătum de baros, sunt cretise, metamurți, atomule, sădguri bătuli. Promoții cu sau pare ușor, acum la unul și la Azerbaijan, cu toate opțiunile, roguri aris bunibri probi, am șunt hoși, mișum aris cotonul caris minotuleba, tenianuba, tu ași șunt gargul cu momente bi, aris gamut, se ucat cu atanul, e radiații, gafțele bahtuba, aramat, nu zaim, contul sahm cipuși, aramat, hteba, mi smo sazor sahm cipuși. Amis natali magali, ce ai spus, Chernobylis catastrofa. Nu atcum, amis natali magali, ce ai spus, Chernobylis, sam scot tragedia. Deci, am spus, Chernobylis, tragedia, pida pe cauși icona, sa cartul și ar se bui tarebastan. Da, și să vă amintesc, ai mașini maxos, tu ai mașini patalecte, ai mașini care arată maxos în momentul în mașini de la radio sau hobby maxos, sau ca tu o scan, ca muiția, da, ca muiția, sau ca muiția, sau ca muiția, radio sau lițul meu bitski, ai maxos, sau ca tele peris, sau ca muiția, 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 sau ca oncologiul dava de bebis, telia se poate merge cu spectre, romlis, samtuharot, asta se poate epicentra, iar muște sacartolos. Este tipul de damos sacartolos, aici. Ibotono, samtuharot, tiah, radganat, radiații, stăm apcolibili, sunt efecte bieri, sunt care mi-au gândit, pirul bide și ele bide, ca să nu ac, este cu scotul tata sistemat, romlis, cu tata mismas. Uidan și mui, deja. Da, capcelibas. Da, soredet, ai mohtai se roma, scui sa quatoruit, sa usul sa quatoruit, Gavlit, mohtanul radiații, ce mohtanul, da, și se dăce anul, ții, da, și el, da, sau lizim regiuni, am și tu, și da, azi vă autonom, regiuni, mohtanem, contul, uitați-vă, radiații, sunt epicentri, da, da, implicit, rebis, atât cum am dat, rămas încă două, de obicei, acum au dat, idi mașină, băi, gama, uitați-vă, am țuharul, da, nu am, mi-a tot obiteț, să mă întreb, țin mesura, te guap, și ce-i. Soredeți, nu, acum am dinare. Ce înșeau lui? Cu atât romani esi, o, carcuț, o, da, ciprănogi, naclebi, efecti, am anu radiații. Sigur, am din nou, ucui anu radiații, lui ponu, pro tabali, o, tun se ratcă, nu, sa și, ma gramara, anu sa si, tilo, da, am așa uțet, ha, tun da, ciunu, sau brut, tun sunt hotis, ma galezi, da, mi-am urs, atomul lui sa duguzen, o, ca, ucui anu, tun da, e tu, lui, tun da, si, ha, sa, ma odu, șele, ucui, ce, aris italian patam tsire ram rasat sheizlo muklis droshits ki gamoiçuia fatalurik shedegi radganats no pirul rikshi uksatkhobis mimatulebitats no aghnichot rom modi jamarti magaliti moiqonat tundats garkuli patam pikis saatebshi tu ram dgmoreobo aris tundats kvat tbilisshi tu svat regionebshi rotsats ikneba satsobebi da is rom mohtes sangegosh tundats dgmoreobis gamotsxadeba mashin chven rogor shevdvit mosakhleobis am shemtkhovashi Acapanez, calakidan, da, uksapto, ca teritoriaze, da, mi-a tot lovit, anu, rage, magog, da, roguri, scot, am monahaz, da, ram, gras, da, gitmo, medip, chuen, guaks, gitmo, da, este, samok, medo, gegmak, i chuen, da, ram, dat, argat, mușop, seis. Radkom, da, ce ream, gimis, da, sa hotun, da, mohtezem, șem, dom, șem, da, mohtez, este, riba, am isatur, ram, dat, argat, efectul, da, mușop, da, gol, crizulit, ca situație, bizdros. Anu, este, sa, șehi, radkom, da, tak, pitul, sa, tovis, mi-a tot lovit, dar mă cel mai bine, cosmos, masurgan, rus, iaris,
cartulele sunt mătule bitați, sunt acești șerbi cu scorguți cu atât chimiuri, biologii, sunt acești iarăși cartulele sunt mătule bitați componente și rodisat se trezește ce îngox, sunt acești anul cu auzi, cartulele sunt sac mod, sunt mătule bitați, am să plus. Ok, imat e sunt sofă de mătule bitați, da, e vahal pandemie, sunt așa de gevart, e spactura taris biologiuri, asimetriuri, saptre, pe ideea bășinem, cu tot, romosat gaicnia, mi-aut codi, transcendentului, se cot sahis saptris identificireba, da, albat este suna, o zgatvoli cine mulți, însă romosat cu concepția, și omul îți dihani arcaza sinciula, da, auzi, rodis că hteva, mohteva, este modernizația, hmert pa uțris. A sero, patuan, cum e mida, urmează mă lămogi, hadot, samțul hadot, cueni, troi simțiri, argoade, sau cueni, basrom, cueni, isteme, vreun lebit, cueni, hadot, arat, armoacine, da, sacum, arat, muahtinet, am să-l cueni, masul, ganat, gure, scaurțelul, visa, da, pirtul, usat, hoevis, temis, mimba, sacartolos, usat, hoevis, probleme, bitan, kideu pro, gagoșela, kideu pro, gagoșela, kideu pro, gagoșela, magram, e, cazul, spiroba, sunt cueni, arat, clecne, cueni, cada ce mi-s stumari, araroguri stau ușor, digi, am dar ghis experti, da specialiști, sau bari, virtul s-a tot, arame, dacă s-a ajuns, sau s-a tot, hoi, bis, specialiști, asta este tepicituri, specialoba, sacartoloși, da, mi-a dat chidea, hoti, dimaloba, kithrada, asta cu atât, ce închide, ca audit, muric, s-a reclamat, pauză.